ვაგრძელებ ფულის შოვნა, ეს ჯეტია ხუთში და როგორც იცით, ჩამოვედით ქალაქში, რომ ახლა ტექნიკები და რაღაცები მოგვეგრევებინა და წაგვიყვანა ჩვენს კუნძულზე, რომელიც რამოდენიმე ვიდეოს წინ და დავითრეთ რა, მალე დავითრევ და ბიჭო ის გოგვიმენა. რა გინდა ბიჭო, მოკლედ ავგუსტინის შვილი გაიცნო, ოღონდ ეს ავგუსტინმა არ იცის და შეყვარებულია რა. აუ იქ რა შეძმაო? სიჯი დაქრაშულია გავსპამოთ კომენტარებში. იქნები გოგომ ნახოს რა. ხო, იმ გოგომ რო ნახა რა მერე. ძმაო რაღაცა იქნება რა. კაროჩე რა, იყავდა ძმაო შენ ის გოგო და ხელიდან გაუშვი. ის გოგო მაინც ჩემი გახდება. ნუ მოკლედ რა, ეხლა რა გვინდა აქ მოვედით, იმიტომ რომ აქ ცხოვრობენ პროგრამისტი ბიჭები. რომლებაც უნდა გაგვიხსნან ის ჩიპები, რომლებიც რამოდენიმე ვიდეოს წინ მოვიპარეთ, მაგრამ დაიცა მანქანით მივადგეთ ბიჭო. პრინციპში ხო იქ მანქანით მივიდეთ, წინ არიან მაინც ესენი ცოტა თავზე ხელაღებულები როჟები არიან და ჯობია რომ მანქანით მივიდეთ და რო რამე გასაქცევი იყოს თუ ვერ შევთანხმდით რა. აი აგერ აი, ეგ არის გავაჩეროთ. ბოდიში ძმაო. მე ვერ იყურები ბიჭო. აუ არ მოვიდე ეხლა მანდ რა. თქვენ ბიჭო რა დღეში ხარ ჩვენ უბანში? მოვიცადე ერთ წამი. პროგრამისტები თქვენთან ცხოვრობენ? გადი ბიჭო აქედან. აა არა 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 სიჭი სიჭი სიჭი. აუ მე ღადავები. ვახ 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 დამბრიდეს დამბრიდეს ჩემი დამბრიდეს დამ. ა გადარჩი ბიჭო. დამჭრეს იმენა რა, გავითიშე და საავადმყოფოში მომიყვანეს. ო ბიჭო გამოვიქანე ეგრე ვიქნე გადაუარე იმათ და მოვედი ეს. ნახე ბიჭო ეს ლაწირაკები რა დღეში არიან? წამო ერთ წამი ეხლა აბაროტი უნდა ავიღო, შანსი არ არის. დავაი დავაი დაჯე დაჯე ამოვსხვრილოთ. დაჯექი, ესენი ბიჭო ვერ არიან თავის მოტორზე, თო როგორ დამიშვეს ეგრე არაფრის გამო? მაგათმა ბიჭო მანქანა ვერ დაინახეს ვისია, ასე როგორ ახარ აბა თავს როგორ უსვამ. აუ შენი მივარტყი რაღაცა სულ სისხლიანია, ნახე მანქანა, აუ კიდე ამასაც დავარტყი. ხო არ გინდა მე დავждე. არა არა, წამო წამო პირდაპირ ეხლა მივაჭრი და ნახე ბიჭო სულ სისხლიანია ეს ლამბო. კაროჩე რა, ამათ ნახე ბიჭო ეხლა რა უქნა. ეს უძდელები ბიჭო აზე არ არიან უეჭველი ხო, ვისან დაიჭირე ეს საქმე? არა ბიჭო მაგათმა არ იციან უეჭველი რა ხდება ქალაქში. გაი წამოდი ერთ წამი. სად იყო ეგ მაგათი ის უბანი? შეტეხი მარჯვნივ. ეგრევე აქ. და ეს მაგათი უბანი არა? მოდით აქ. ფუ შენ ერთი პული მივეტი მაქვს. შენ ბიჭო ვერ ისწავლე თქუა? ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვირმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. ჭკუა ვერ ვისწავლი, არა, მოდით აქ, მოდით აქ. ეგ არის. კიდე ვიღაცა დარჩა აქ. აი ეგრე, სანამ არ მოვიკითხე, ამათი ბებიები არ გაჩერდნენ, არა? ავაი, ავიღო აგერ ამათი მაყუთი, ამათი იარაღი, ყველაფერი წავიდა. ერთი ამათი ტელეფონი ავიღო, აბა. ეგ არის. ტელეფონი რა გინდა? იქნება ბიჭო რამე მისამართები შინით. დავაი დაჯექი ხა სანამ პოლიცია მოვიდა მოვხიეთ აქედან. ო, მე რო დამჭრეს მაგ დროს არ მოსულა არავინ და მე რო დავბრიდე იქით მაგ დროს მოვიდა ყველა. კაროჩე რა, დავაი შევტეხე და წავედი აქედან. ვახ შენი. ფრთხილად, ფრთხილად. კაი, მოვხიე, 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 ეგ არის პოლიციამ ვერ დაგვინახა, აქ შევტეხეთ, მაგრამ აუ აქ როგორ უნდა შევტეხო, ხო არ ღადაობ. გამორიცხული, არა დაგვადგა. კაროჩე რა. წამო, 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 ფეხით ერთი წამი შეიძლება ვერ დაგვინახონ. წამო, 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 არა დაგვინახეს. ჩემი ეს სად გადმოვხტიტო? მიღადავი მანქანის იქ დატოვება მიწევს? დამიცადე. წამო, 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 დროზე ეგ არის ვეღარ გვხედავენ. აქ ეხა ჩვეულებრივად შევტეხავთ. წამო, წამო, მიდი, მიდი სიჯი. ეხა აქედან სანმე გადავხტები უეჭველი და ვეღარ მიპოვიან გამორიცხულია. ე ნახე აქ რა ადგილები გაიჩნდა, აქ არასდროს არ უნდა ვყოფი. მოდი, მოდი. სად მირბიხარ? მოდი აქ შანსი არაა ძმა რო გვიპოვონ გამორიცხულია. ეგ არის. ვსო, წესით სამშვიდობოზე ვართ. ნახე აქ რა კაი პარკინგები და რაღაცები გაიჩნდა. აქ ეს ადგილებში კი არა ვარ GTA 5-ში ნამყოფი. აი რაღაც ესეთ თუ არ მოხდა, ეგ არის, ვსო, მოვიცილეთ. საღოლი იმენა ვერ ხედავ, ძლივს ხედავ ტო. დავაი წამო წავედით ეხლა ესე ჩვენი ლამბო ავიყვანოთ. ტელეფონი რა გინდოდა იმისი? ნახავ ეხლა რაღაც ლოკაციებს აქ, მივიდეთ, დავადგეთ და მაგათიანებს ეგრევე გადაუვლი. არა, არა, ვსო, ბიჭო, მაგათი ჯიში უნდა გავანადგურო ეხლა, იმიტომ რომ მაგათმა ბიჭო მე როგორ მესროლეს ტო? Black Mambas ვერავინ ვერ უნდა შეხოს. პოლიცია, პოლიცია! არა, ეგ სხვას მისდევს, წავიდე ეგ ეგ იქეთ. ეგ არის, ესე ჩვენი მანქანა აგერ, დავაი, გავაჭერით. მოგვშალეს ბიჭო ნერვებზე, არა და მშვიდად მივედით, პროსტა პროგრამისტი გვჭირდებოდა. კაი. ეს რა ლოკაციას მიჩვენებს აქვე? დავაი, აბა წავედით. მაგა ტელეფონში ვნახე ეხლა რაღაც. რა არის? არ ვიცი, არ ვიცი რა, რაღაც ლოკაცია არის, რომელსაც მიჩვენებს ტელეფონში მონიშნულია და აბა ერთი წავედით და ვნახოთ რა ხდება იმ ადგილას. ე. ეს რა არის ბიჭო? აქ რა ხდება? რას? ე. რა სიტუაციებია ძმა, აქ ესეთი რაღაცეები რო ადრე არ იყო ქალაქში? რამე ტერიტორიაზე დასახლდნენ ბიჭო? არ ვიცი, დავაი, აბა ერთი გავაჩეროთ აქ მანქანა, რა ხდება? პოლიცია როა? არა მგონი ეხლა პოლიციას იმისთვის ეცალოს რა აქ ლხუთზე შემომხედონ ეხლა რა მაწერია, აუ რა დამტვრეულია ჩვენი ლამბო, მაგრამ რა ხდება აქ ტო? რა კომანდაა ძმა ქალაქში ჩამოსული ამათ შეხედე? ორი დღე ვიყავი ძმა კუნძულზე და რა მოხდათო? აზი არ ვარ. გამარჯობა ჩემო ძმაო, აქ რა ხდება? დაბრმავდე ბიჭო. დაბრმავდება ეხა ბებია შენი, თო რა ხდება გეკითხება კაცი. არაფერი ძმა კლუბებია, ახალი ქუჩაა გახსნილი. ახალი ქუჩა? ამას შეხედე ჩემი. გაუმარჯოს ძმა. სალამი, ვისთან ხარ? არაფერი, ისე მაინტერესებს, ვისია ეს ტერიტორია? გადე ბიჭო აქედან. გოლე მიგრძნობს ვიღაცას ბებოს მოვიკითხავ. რაც გვი ბიჭო? ვისია ეს ბიჭო ეს ტერიტორია ბოსთან მინდა შეხვიდრა. ბოსი შეხვდება შენ ბიჭო, გადი მოცილდე. ჩემი კაი, აქ არის ესე იგი ბარები შიგნით, რა ნახე ბიჭო რა სიტუაციები აქვს როჟებს გაკეთებული, აქედან არ ვიცი ეხლა იქით რა ხდება. რა ხდება ძმა? ორი დღე მართლა არ ყოფილვარ და ეს რა გაგვიხსნეს აქ, ჰა? არ ვიცი, აბა ერთი წამო აქეთ. საყვარელო, მოდი აბა ჩემთან. ფრანკლინ, ერთი ორი წუთი რო გავჩერდეთ. სად უნდა გაჩერდე ძმა, გაიცადე. საყვარელო. მოვალ ეხლავე. გადი ბიჭო აქედან. აქეთ რა ხდება? აქეთ არაფერი, მანქანები უყენიათ, მაგრამ მთავარი ტიპები სად არიან? ერთი იქ მაინტერესებს, აქ რაღაც შესასვლელია. იარაღი ავიღო აბა ერთი. სანამ ვიდეოს ყურებას გაგრძელებთ, გეტყვით რომ Black Mamba-ს მერჩი დღითი დღე იწურება, ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ ახლავე გადადეთ აღწერაში და კომენტარებში აპინულ ლინკზე და შეიძინეთ ჩვენი მერჩი ონლაინ. ლინკზე რო გადახვალთ, დაგვხვდებათ ესეთი ფანჯარა, სადაც აირჩიებთ ჩვენს პროდუქტებს, მაგალითად გვინდა ჰუდის შეძენა, ვაჭერთ ჰუდს, აქ ირჩევთ სასურველ მოდელს, მაგალითად Black Mamba არის ეს, Black Mamba Money ეს და ბებო როგორა, რა თქმა უნდა, CG-ს მერჩი თუ გსურთ. აქ ირჩევთ ზომას, მაგალითად ავირჩევთ ეს, ირჩევთ სასურველ ფერს, რაოდენობას, კალათაში დამატებას და შემდეგ სტანდარტულად მიყვებით გადახდის ინსტრუქციას. ჰუდების გარდა შეგიძლიათ შეიძინოთ მაისურები, მობილურის კეისები iPhone 11-დან ზევით, ჭიქები, რომელიც ძალიან ლამაზია და ძალიან ბევრი ყიდულობს და მარაგები დღითი დღე იწურება, ასევე Black Mamba-ის ბარათზე დასაკრავები, რომლებიც აი ესე გამოიყურება და ძალიან მარტივად შეგიძლიათ დააკრათ მაგალითად თქვენს ქულქარდებზე. და ვისაც შეძენა გსურთ, ეხლავე გადადეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, იმიტომ რომ მარაგები დღითი დღე იწურება და ახალ წლამდე ეჭვი მაქვს, რომ არაფერი აღარ დარჩება, ნუ ალბათ მაისურის და პაზლის გარდა, ხო და თუ გინდათ რომ ვინმეს აჩუქოთ, ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ. ვიღაცებმა აქ გადაწყვეტეს, რომ ქალაქში რაღაც ცალკე დახურული უბანი მოიწყონ ისე, რომ Black Mamba-ს ბიჭო არაფერი არ გააგებინონ, ეს ავგუსტინიც ხო არ არის ესეც. სად წავიდა სიჯი? რა ტიპია, გოგოებში ჩალიჩება ეხლა, კაი, წავალ ერთი აბა მარტო, ოპა. რა ხდება აქ? არის აქ ვინმე? ვახ, ჩემი. აუ, როგორ მანათებს თვალებში? არა, კამერებია მარტო. და აქეთ არავინ არ არის. რა საინტერესოა ეს რისი ოთახია და საერთოდ რა ხალხი ტრიალებს? ბიჭო, არ ვიცი ახლა. ოპა, მეთქი აქ ვიღაცას. კუნძული აღმოვაჩინე და იქ ავგუსტინი გაგვეჩითა. აქ ჩამოვედით ეხლა ქალაქში რაღაცების მოგვარება გვინდოდა და რა ხალხი ტრიალებს უკვე აქ შეხედე და ნუ კაროჩე რა არ ვიცი. ყველაფერი ძმაო იქითკენ მიდის რომ Black Mamba-ს აქ სერიოზული სანქციების გატარება მოუწევს და ოპა იარაღი შევინახოთ. აქ რა ხდება? რა ხდება აქ ატო? მოვა მალე ჩემი გოგო თუ რას იზავს? აუ, ვსო მივხვდი რაც ხდება, წავედი. აუ ძმა, ესენი რა კაი გოგოები არიან აქ, ჰა? გაჩე ბიჭო, გეყოს ეგეთი ბაზარი, მე არ მევასებ ეხა წაგითაქე თავში რა. კაი, წავედით აბა ერთ ეგეთ ბოლოს ვნახოთ აქეთ რა ხდება, აქ როგორც ჩანს გადაწვეს რაღაცეები და შევედით ერთი ამ ქუჩაზე, სადაც ბიჭო რა ამბავია, ამათ შეხედე დო. ლოს-ანჯელესია თუ ამსტერდამი ვეღარ გამიგია ადამიანს. აი ძმაო, ცხოვრება მესმის, არ ღამის კლუბებიც გაუკეთებიათ რა. დაიცა, ვიღაც ტროპია. გამარჯობათ, რა მოხდა? ავარია ბატონო. და ეს ქუჩა აქ ვისია ესე ვიღაცამ დადგა, აქ ლოს-ანჯელესის ინფრასტრუქტურა დაამახინჯა და არაფერს არ სთხოვთ? ბატონო, ეხლა მე მერის წარმომადგენელს ვგავარ, მე ვიცავ აქ წესრიგს. ხო და დაიცავი ძმაო, ეგ ერი, რამდენი გოგოები რო ვაჭრობენ, არა შენ რა გონია? მე ვერაფერს ვერ ხედავ. აჰა, გასაგებია, უეჭველი ავგუსტინისაა ბიჭო ესენიც. რა იცი? რა და გოგოები რო არიან ეგერ რო დგანან რა, ეგ ხო არ არის, კაი, ხო კანონდარღვევება არის და ვერაფერს ვერ ხედავ პოლიცია იცი. იასნა, მფარველობენ ესე იგი ამ ბიზნესს რა. აი აქეთაც წამოვიდეთ, აქეთ არაფერი საინტერესო, არც აქეთ ტონის ფან ჰაუსი. ოპა, აქეთ ძაღლები, კაზინოები, რა იყო დედას ვიცავარ. არა, ისე ჩვენ შევაღიაროთ და კაი სიტუაცია აქვთ ფულის მოჭრის თემაში გაკეთებული. აქ რა პოლიცია ამას ვერ ხედავს, ბიჭო, აქ შეხედე რა დღეში არიან ტიპები. გინდა ძმაო, კაი ცხოვრება? მოდი ჩვენთან, შეეძინე ჩვენი სათამაშო. გაყავი შუაზე და ნახე შიგნით რა ამოგივა. ნახე ჩემი სათამაშოებში ტენიან აქ ნარკოტიკებს და მაგას ყიდიან. ფუ თქვენი მეზიზღებით რა. აქ რა არის შიგნით? დალუქული ესე იგი საწყობები არაფერი რა ისეთი საინტერესო რა, ეს ესე რაღაც დებილური სიტუაცია აქ ვიღაცას გაკეთებული და მოვიდეს ერთი Black Mamba და დახურავს საქავურობას, იმიტომ რომ ჩემთვის აი რეალურ ცხოვრებაში ისეც მიუღებელია ესეთი გზით ფულის შოვნა, ამიტომ როგორც რეალურ ცხოვრებაში არ უშოვიდი ესეთი რაღაცებით ფულს, ასევე. GTA 5-ის ეს ყველაფერი უნდა გავანადგუროთ. წავედით რა, კაროჩე, წავედით რა. წამო, აზრი არა აქვს აქ არაფერს, აბი, მაგ იმ ტელეფონმა აქ მომიყვანა, ესე იგი ვიღაც მაგათ კამანდის არის, ეხლა მთავარი ავგუსტეთან გავარკვიოთ ეხლა ჩვენ ჩვენი რაღაცეები და მერე აქაც მივხედავთ ამას რა. წამო. არა და კაი გოგოები იყვნენ ძმაო, მაგარი გოგოები იყვნენ. ამას რო კითხვა ავგუსტინი შვილი შეუყვარდა იმენა და აქ გოგოებს უყურებს რა. რა ვქნა ძმაო, ესეთი ისეთი ვარ რა. კაი, ვსო, დავაწექით ეხლა აეროპორტისკენ, იქ ვნახოთ რომ ხო ჩვენი მანქანები ყველაფერი რიგზეა და ხვალ უკვე ხვალინდელ ვიდეოში ჩვენი მანქანები უნდა გადავიყვანოთ. იქით რა უკვე რა. სად? სად და კუნძულზე სად უნდა გავიყვანო მანქანები მე გადავები? აქ გაჩერი, აქ გაჩერი. აქ რატო უნდა გავაჩერო? კლუბია ძმა, შევიდეთ ცოტა გავიგულავოთ რა. რა უნდა გავაკეთოთ და კაი, წამო შევიდეთ ერთ სიჯის გავუსწოროთ, შევიდეთ ერთი კლუბში, აი ყველა ვიდეოში რო სროლები და რაღაცეები გვაქვს, წავიდეთ კლუბში შევადასალოთ. მოდით თქვენით, სად აჩერებთ მანქანას? არა, არა, არ კლუბის დაცვა დაბრიდა ტიპა ჩემი. არა, რა უნდა ამას? კაი სიჯი რა, კაი რა ქენი ეს ტო, აუ ჩემი. ვეღარ შევდივართ ხო შირიმით? კი, წამო, აქ დავიმალოთ. შედი, მოვდივარ. წამო, პოლიცია რომ მოვა, ვითომ ჩვენ ეს არ გვაგაკეთებია და რა ხდება ტო ეს კლუბი დაბლოკულია? ვაფშე ეს კლუბი რო ვიყიდოთ სიჯი? სიჯი? ო რა კაცია იმენა, ვაფშე ეს კლუბი რო ვიყიდოთ და კლუბით ფული ვაკეთო ის, მაგრამ ეს კლუბი ხო ვიღაც აუქციონების როჟის ვიღაც ახლობლის იყო არა? არ ვიცი, არა, დღევანდელი ვიდეო ცოტა ისეთი ახლა უნდა დავგეგმო ჩვენი რაღაცეები, მერე კუნძულზე ჩავალთ, კუნძულს მოვხვდათ ეხლა. თან არ მინდა რომ ბევრ თემას მივედო, იმიტომ რომ კუნძულზე რო ჩავალთ 450 მილიონს რო დავირტყავთ, რასაც ქვია პირდაპირ მნიშვნელობით, მერე ცოტა სხვა გეგმები გვექნება და ბიზნესების გაფართოება მოგვინდება. პოლიცია არ მოსულა? არა, წავედით. მეგარე, კაი, დავაი დაჯექი. სასწრაფო კი მოდის, მაგრამ წავედით. არა ბიჭო, ვერ ვიტანი ცოტა გვიკაჩავებიან რა. ხო, მაგრამ ყველა ხო არ უნდა დაბრიდოტო? აბა ძმა, სიტყვით აუხსენი, ეხლა ვის ველაპარაკო, აქ ველოლი 2 საათი. კაი, ვახ, ჩემი დავეტაკე ამას ლამის, დავაი, წავაწექით კი არა და დავაწექით ხა აეროპორტისკენ. შეგვატარე რა ძმა რა, თვითმფრინავები გვყავს შიგნით. ნახე, ცნობილ მანქანას ესე იგი. დავაი, წავედით ეხლა ჩვენი ანგარი საით არის ვნახოთ, ესე აქ მაგარი უფასო პარკინგი გვაქვს, ტო პასუხს არავინ არ გვთხოვს, მაგრამ ჩვენ აქ ერთი ორი თვის უკვე კაი ხნის წინ გადავიხადეთ და ჩვენი თვითმფრინავები, მანქანები, ყველაფერი, აუ ბიჭო, რა ნისლია, რაღაც ვერ ვხედავ გზას წესიერად, ანუ აქ ვიყენია რა. ვა, რა ლამაზიცაა. ხადო ბიჭო, რა ლამაზია ცატო. ვა, ესეთი ცა იმენა არ მაქვს ნანახი ისეთი ახლა სიმართლე გითხრათ, ხო? დამევას, რაღაც კაი ამინდია თითქოს ნისლი ის ეს და ესეც ჩვენი ულამაზესი მანქანები. მეთქი ლამბო სად არის თქო ტო? აქ არის ჩვენი, აგერ ეს რომ მოვიპარეთ, ქარგობობი. ხო, ანუ ეს ქარგობობი რაც წამოვიღეთ. ლამბორჯინიზე სხვათა შორის გადავცვალეთ საბურავები, ეს ჩვენი ჰამერი და პრინციპში უკვე შეგვიძლია ხო ჰამერი ჩავიყვანოთ. პრინციპში ღამეა, თო წამო კუნძულზე ჩავიყვანოთ ჰამერი. პრინციპში წამო ეხლა ხვალინდელ ვიდეოში რომ მაგდენი არ ვიჩარეჩოთ, დაჯექი ეხლა ამაში. ეგ არის დღევანდელ ვიდეოში მივდივართ კუნძულზე, ამიტომ აღვნიშნოთ ეხლა ეს და დავალაიქოთ ვიდეო. მთავარია ეხლა ეს გავხსნათ შასი. როგორ იხსნება ტო? მეტი გაიხსენი რა ძმურად. აი ვსო, ძალიან კაი. წავედით ეხლა წინ. ფრთხილად. მიდი, ეხლა გეხვეწები, არ მიმტყუნო და ამ შუა ღამე, მიდი რა. უკან წამოვიდე ცოტა. ამას ვერ ვიბავ, ღადაობ? ამ ჯარის ჰამერს ვერ ვიბავ, ბიჭო? მიდი რა, ჩაიბი, გეხვეწები რა. დავაი, ფრთხილად დავეშვათ. მიდი რა, მიდი. აუ, ვერა, ჰურაკანი? კაი, აი ჰურაკანი ჩავებით კაი ჰურაკანი წავიყვანოთ ჯანდაბას და ჯარის ჰამერს მერე წავიყვანოთ. აუ ბიჭო, რა ლამაზიცაა ტო. სა კი არა, იმენა 64. აუ ღამით მგზავრობა რა ასწორებს. ხალხო მაგრად გაასწორე ეხლა ვიდეოს რო ავრჩები და ვაგრძელებთ რა. დავაი, წავედით. ძალიან ძირს კია წავიდა ჩვენი კაერო პერიკოსკენ, რომელიც აუ ღადაობს ჩემი ზღვაზე უნდა გადავიდეთ ეხლა ღამით. აი ძმაო, საშიში ვიდეო. ანუ ესეთი რაღაც არასდროს არ გადამიღია, სიმართლე გითხრათ. ზღვასაც ვერ ვხედავ ეხლა. არა, ბიჭო, ვერ ვხედავ ვერაფერს, ესე როგორ აი რაღაცები ჩანს, მთვარის შუქზე წყალი დაბლა. ძალიან ლამაზია ბიჭო, აი ძალიან. გრაფიკებმა დაგლიჯა, მართლა გრაფიკ მოდები. ოპა, აი წინ რაღაც ელვა იყო. შენც დაინახე? ეც დავინახე და მოკლედ ცოტა ხანში გავაგრძელებ ვიდეოს გადაღებას. აი აქ მთვარის შუქს გავყვეთ. არა, ულამაზესია მართლა გაასწორა, დაგლიჯა ეხლა ყველაფერმა, მაგრამ 10000 ლაიქზე ასაყვანი ვიდეოა და subscribe-ს უნდა დავაჭიროთ ყველამ თითი, რომ ამ არხზე ავიდეთ 400,000 გამომწერზე. უბრალოდ მთავარი ის არის, რომ ეხლა აქ გზაში არაფერი პრობლემა არ შეგვექმნას. იმიტომ რომ რა ვიცი ეხლა ამ თვითმფრინავით თან მაინც და მაინც საშიშია რა. დაბლა რო დავეშვა ეხლა თან ვერც ვაკონტროლებ ბიჭო ამით სიმაღლეს თო. აი მოკლედ ეხლა როგორც კი მივუახლოვდებით იმ კუნძულს გავაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას. მივუახლოვდით? არ ვიცი, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ ძალიან ცუდი ამინდი დაგვემთხვა ეხლა. ოპა, იქ რაღაც ჩანს, არა, ეკრანზე იყო რაღაცა ლაქა, დაბლაც არაფერი არ ჩანს. სხვა სად არიტო? დაგვირხა მგონი ფრანკლინ, ჩვენი ვიდეოების აღსასრულია. აი კოორდინატებს კი მიჩვენებს ეხლა აქეთ, მაგრამ ბიჭო მეღადავები, ანუ ზღვას არ მიუახლოვდეთ. თან ამ თვითფრინავს მაინცდამაინც წინ პროჟექტორები არა აქვს. რაც ყველაზე ცუდია და რა ვიცი ეხლა წინ წასვლას რო ვაწვევი, თან იმედი მაქვს დაბლა ეხლა ზღვას არ გამოვედებით ამ მანქანით და არ ჩავიძერებით, რავი. ნელ-ნელა მივდივარ. რა გვინდოდა ამ შუა ღამე რო წამოვედით, ჩვენც მაგრები ვართ რა. კაი ბიჭო, არა უშავს რა გატირებთ და იცადი მთავარი ეს ჰურაკანი ჩავიყვანოთ, ან ეს ჰურაკანი ხო ბრონირებული მანქანა ეხლა პრინციპში თუ ზევით არ შემოახტება, ეს არ დაიწყებს სროლას, რავი რა ჰურაკანითაც ჩვეულებრივად შევძლებთ. აი, წინ რაღაც ჩანს, წინ რაღაც ჩანს. შუქურა, შუქურა. ოპა. წინ გამოჩნდა. მივუახლოვდით ბიჭო, მგონი კუნძულს ესე წვიმაში ჩამოვედი ჩვეულებრივად, ღადაობ? არა, არა, ნუ ლეგენდები ვართ ეხლა. Black Mamba ნუმერო 1 რასაც ქვია რა. ეგ არის, მოვედით, მოვედით. ზო, მაპიც მიჩვენებს რომ უკვე კუნძულზე ვართ. შუქი ქონიათ რა გინდა ამ კუნძულზე, მაგრამ ეხლა იმ ჯუგუნა პაპიცი საიდან ჯუგუნა რაღა იყო კაცო? ოპა, ეხლა აქ მთავარია კუნძულზე არ შეგვამჩნიონ ის ადგილას დავჯდეთ თო. მიღადავები? დაბლა პროჟექტორებია ანთის. კაი, ერთი წამი აუ, აუ, ძალიან ცუდი ამინდია, აი ძალიან, ეგ არის დავეშვათ. ცოტა დაბლა რო ჩამოვედი უკვე ვხედავ გზას და რაღაცებს. და ის ადი, ადი ძმა, ადი, ადი ზემოთ, ადი, ადი, რას აკეთებ, რას? მე ღადაობი, არაფერი არ, აუ, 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 აქ ხეებში შევარდებით ეხლა ფრთხილად, ფრთხილად. ვახ, ვახ, ვახ. ახ, არ მოგვჯვრის მანქანა. ეგ არის, ვსო. ეხლა მოდი აქ დავსვავ სადმე და ხვალ დილით გავიკლევ უკვე გზას და დღეს მანქანაში დავიძინებთ. სად ბიჭო ამ ჯუნგლებში მანქანაში ლეოპარდმა გინდა შემჭამოს? აი იცა ბიჭო ერთი წამი. ან ლეოპარდი შეგვჭამს და ან კიდე არა, არა, აქ რაღაც საგუშაგოა. არა, აი აქ, აი აქ, აქ უნდა შევტეხოთ უეჭველზე უეჭველი, იმიტომ რომ რაღაც კოორდინატებით მახსოვს რომ აქ ვიყავით ბიჭო წინაზე. დავაი დავიწყოთ დაშვება. ფრთხილად, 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 ფრთხილად და ოპა, ეგ არის. მანქანა ჩავხსნათ და ჩვენც, აუ, ახ, შენი! ვახ! სიჯი! სიჯი! აუ, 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 მეც ვიბრიდე, მეც ვიბრიდები, მეც ვიბრიდები! გამო, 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 გამო! სიჯი! სიჯი, ბიჭო! აი სად დაერხა ჩვენს ეპიზოდებს და სად შეიცვლება ეხლა ყველაფერი. მიღადავებით? აუ მე მოვასწარე გადმოხტომა, მაგრამ სიჯი ვერ მოასწრო, ეს ლამბორჯინი კი აგდია აქ, მაგრამ ლამბორჯინში მაინც არ იყო, მიღადავებით? დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი აუცილებლად, რომ ხოლმე დაიდოს მომდევნო ვიდეო. მაგრამ სიჯის გარეშე თო? ფუშ, არა, არა, შენი!